Dr. Alta, please. Good day. I'm very happy to be here in Georgia again. I was here before and was very impressed with the quality of knowledge of the Georgian doctors. მოგესალმებით, ძალიან მოხარული ვარ, რომ კიდევ ისევ ჩამოვედი საქართველოში, მე ადრეც ვიყავი აქ და ნამდვილად შეძლო დიდი შთაბეჭდილება მოახდინა ქართველი ექიმების ცოდნის დონე ამ სფეროში. So today we're going to talk about a very important syndrome, that of the metabolic syndrome, that, as you know, is affecting about a quarter of the world's population. დღეს ვისაუბრებ ძალიან მნიშვნელოვანი სინდრომის შესახებ, ეს არის მეტაბოლური სინდრომი, რომელიც მოგეხსენებათ ძალიან გავრცელებული პათოლოგიაა და ზოგიერთ შეფასებით მოსახლეობის დაახლოებით 25%-ს აღინიშნება. The syndrome lends itself very well to bioregulatory systems medicine therapy because it is in fact a systems medicine disease. და ეს სინდრომი იმის აღსანიშნავი, რომ ძალიან კარგად მიეცადაგება და ემორჩილება ბიორეგულატორული სისტემური მიდგომით თერაპიას, ვინაიდან თავად არსი ამ დაავადებისა არის ის, რომ ეს არის სისტემური დაავადება. I'm going to do this in a case-based learning fashion. Therefore, we will use a case and in between I will ask questions of you and then we can continue with the knowledge part of the presentation. ჩემი დღევანდელი მოხსენება აგებულია ესეთი სასწავლო ტიპის პრინციპით განვიხილავთ კონკრეტული პაციენტის შემთხვევის მაგალითზე, გარკვეულ კითხვებს უპასუხებთ ამ პაციენტთან დაკავშირებით და შემდეგ გადავალთ ზოგადად განხილვაზე დაავადების. And please note that this is due to this patient, this is not a generalized therapy. You always have to look at an individual patient when you treat with these preparations. და თქვათ გაითვალისწინეთ, რომ ყოველთვის ამ პრეპარატებით მკურნალობა უნდა შერჩეული იყოს კონკრეტული შემთხვევის ბაზე უნდა იყოს მისადაგებული და ინდივიდუალური პაციენტის მკურნალობა ხდება მისი ინდივიდუალური მდგომარეობის შესაბამისად. Just shortly, if you film any of these patient pictures, please refrain from the patient pictures itself because I have not got permission for them to be used outside of this lecture. თითხოვნა მექნება თქვენთან, თუ გადაწყვეტთ, რომ სურათები გადაუღოთ სლაიდებს, ძალიან გთხოვთ თავი შეიკავოთ თვითონ პაციენტი, სადაც არის გამოსახული ფოტოზე იმ სლაიდების გადაღებისაგან, ვინაიდან პაციენტისგან არ მაქვს ნებართვა მისი ფოტოების გავრცელების. This case has been prepared in the CARE guidelines, which is guidelines for case reporting. ეს სლაიდი მომზადებულია ეგრეთ წოდებული CARE guideline-ების სქემის მიხედვით, ეს არის guideline-ი, რომელსაც მიყვება კონკრეტული შემთხვევის მოხსენება. And you will see these icons every time there's a different part. So this is the patient part, this is the question, this is when I explain the question, and this is knowledge. და აქ თქვენ ხედავთ 4 სხვადასხვა ტიპის პატარა ნახატს, რომლებიც მითითებული იქნება სხვადასხვა სლაიდებზე და თითოეული ეს ნახატი, ასე ვთქვათ, სხვადასხვა რამეს მიუთითებს. პირველი არის სლაიდი, რომელიც პაციენტის შემთხვევას აღწევს, მეორე კითხვის ნიშნით აღნიშნული სიმბოლო, ეს არის კითხვა, ტესტი. შემდეგი არის ტესტის განხილვა და მისი პასუხის განხილვა და მეოთხე სიმბოლო ეს არის უკვე სასწავლო ელემენტი მოხსენების. So, let's start with our case. მაშ გადავიდეთ ამ კონკრეტულ შემთხვევაზე. The case is a 45-year-old Caucasian male. He presents with the following. His main complaint when he came and see me in the practice is that he's got a rash in the groin and under his arms. ესე იგი, ეს ჩვენი პაციენტი არის 45 წლის თეთრკანიანი მამაკაცი, რომლის ძირითადი ჩივილი არის გამონახარი საზარდულის მიდამოში და იღლიების მიდამოში. He also complains of severe weight gain over the past few years. He gets anxiety attacks, especially when he's in a social situation. He's very fatigued, and his wife complained that he stops breathing at night. გარდა ამისა, აღინიშნება შემდეგი ჩივილები, წონის მკვეთრი მატება უკანასკნელი რამდენიმე წლის განმავლობაში, შფოთვის შეტევები, განსაკუთრებით როდესაც საზოგადოებასთან უწევს ურთიერთობა, ძალიან მძიმედ გამოხატული დაღლილობა და ასევე მისი მეუღლის გადმოცემით ფრინავს და კუთხის შეჩერების ეპიზოდებიც აქვს ღამის განმავლობაში.
On his medical history, he's got he's hypertensive, on treatment, he has got a high cholesterol, and he had a severe viral meningitis. He was treated in ICU, also with cortisone. რაც შეეხება მის სამედიცინო ანამნეზს, აღნიშნება ჰიპერტენზია, რომელსაც კურნალობს, ქოლესტეროლემია, მომატებული აქვს ქოლესტერინის დონესში. 1 წლის წინ გადაიტანა მძიმე ვირუსული მენინგიტი, რის გამოც მოუწია რეანიმაციაში მკურნალობა, კორტიზოლს იღებს. And as you can see, he was on an ACE inhibitor, a statin, and something for the anxiety, SSRI. იღებს ესე იგი შემდეგ წამლებს AGF inhibitors, statinებს და მედიკამენტს საიმშფოთვითი აშლილობის სამკურნალოდ. Of importance in his social history is that he's owning a dry cleaning establishment, so he is really have a lot of toxins around him. ასევე აღსანიშნავია ანამნეზიდან ის, რომ მუშაობს ქიმწმენდაში, რაც იმას ნიშნავს, რომ სხვადასხვა ტოქსინებთან და გამაღიზიანებლებთან უწევს ყოველდღიური კონტაქტი. And his family history of diabetes and hypertension. და ოჯახურ ანამნეზში აღნიშნება დიაბეტი და ჰიპერტენზია. This was his physical examination. His blood pressure was 130/74 on treatment. ფიზიკური გასინჯვის შედეგები არის შემდეგი. არტერიული წნევა ჰქონდა 110/74-ზე, ეს მკურნალობის ფონზე. Had a dry cough, dry irritating cough. აღნიშნებოდა მშრალი შემაწუხებელი ხველა. Had this rash in the groin and under his arm. ეს გამონაყარი საზარდულის დაიღლების მომიდამოში, ის გამოც მოგმართა პრინციპში. Slight intention tremor. სუსტად გამოხატული ინტენსიური ტრემორი. And what's important is that this waist circumference of 105 centimeters. მნიშვნელოვანი აღინიშნოს, რომ წელის გარშემოწერილობა აქვს 105 სანტიმეტრი. And a body mass index of 34. ხოლო სხეულის მასის ინდექსი არის 34. Here comes the first question to you. Given this examination on his history, what is the most likely diagnosis? Morbid obesity? Does he have anasarca? Does he have metabolic syndrome? That shouldn't be too difficult. Intertrigo, diabetes mellitus, and or Parkinson's disease. და ახლა დავსწორებ იმ სატესტო კითხვას, რომლის შესახებაც გითხარით. აი ამ მონაცემებიდან გამომდინარე, ყველაზე სავარაუდო დიაგნოზი რა არის? და გაითვალისწინეთ, რომ ერთზე მეტი პასუხი შეიძლება იყოს სწორი. ავადმყოფური სიმსუქნე, ანასარკა, მეტაბოლური სინდრომი, ინტერტრიგო, შაქრიანი დიაბეტი, პარკინსონის დაავადების ადრეული სტადია. Okay, here comes the answer. Of course, he's got metabolic syndrome. We'll go into that just now. But he also, the rash is that of intertrigo. და პასუხი არის, რა თქმა უნდა, რომ მას აღნიშნება მეტაბოლური სინდრომი, მაგრამ ამავე დროს აქვს ინტერტრიგო, ეს არის მისი გამონაყარი. It is possible that he is already diabetic. We'll have to look at his blood results. არ არის გამორიცხული, რომ დიაბეტიც ჰქონდეს, ამისთვის უნდა ანალიზი ნახოთ, სისხლის გლუკოზის ანალიზი. And we need to clear up the tremor, although it's not likely Parkinson's. და ეს ტრემორი მინარიდან იყო ნახსენები, ხებას უნდა მოხდეს შეფასება, ხომ არ არის პარკინსონის დაავადების საწყისი სტადია. So to confirm the diagnosis of metabolic syndrome, which of these following tests would you like to request? A total cholesterol, a uric acid, fasting blood glucose, full blood count with differential, and a test for insulin resistance. Which do you think will confirm the diagnosis? მეტაბოლური სინდრომის დიაგნოზის დასადასტურებლად ისე სატესტო კითხვას ვსვამ, რომელი ანალიზია თქვენი აზრით ყველაზე მეტად საჭირო. საერთო ქოლესტერინის განსაზღვრა სისხლში, შარდმჟავა, გლუკოზა სისხლში უსმოზე, სისხლის საერთო ანალიზი, თუ ეგრეთ წოდებული HOMA ინდექსი, ანუ ეს არის ტესტი ინსულინორეზისტენტობის შესაძლებლად. Okay, so basically all of these tests are important. But the only ones that will confirm your diagnosis is the total cholesterol and the fasting blood glucose. პრინციპში ყველა ჩამოთვლილი ანალიზი მნიშვნელოვანია, მაგრამ კითხვაზე პასუხს გავცემთ, რომელი ანალიზებია საჭირო მეტაბოლური სინდრომის დიაგნოზის დასადასტურებლად. პირველ რიგში ეს ანალიზებია ქოლესტერინის დონის განსაზღვრა და გლუკოზის დონის განსაზღვრა უსმოზე. So let's look at his blood results. Now, important is that his blood results are on treatment. და აი
აი ეს არის ანალიზების პასუხები. Გავთვალისწინოთ, რომ ეს ყველაფერი არის მკურნალობის ფონზე. And you can see that he had high cholesterol, total cholesterol, but especially the ones that are marked with the X, that will confirm the diagnosis of metabolic syndrome. და როგორც ხედავთ, ქოლესტერინის დონე აქვს მომატებული საერთო ქოლესტერინის, მაგრამ განსაკუთრებით გაამახვილეთ ყურადღება იმ მონაცემებზე, რომლებიც X ნიშნით არის აღნიშნული, ვინაიდან ესენი ყველაზე კარგად ადასტურებს მეტაბოლური სინდრომის დიაგნოზს. Especially this high sensitivity CRP is important because it is a signal of inflammation, systemic inflammation. ასევე მნიშვნელოვანია ეს მაღალსენსიტიური ტესტით გამოკვლეული C-რეაქტიული ცილა, რომელიც არის ანთების მარკერი და მიუთითებს სისტემურ ანთებაზე. And therefore it will actually predispose him to comorbidities. და ეს არის ფაქტორი, რომელიც წინასწარ გამწყობ ფაქტორს წარმოადგენს თანხლები დაავადებებისთვის. So let's look at the metabolic syndrome. It is a cardiometabolic inflammatory syndrome. ახლა განვიხილოთ რა არის ეს მეტაბოლური სინდრომი. ეს არის კარდიომეტაბოლური ანთებითი სინდრომი. You have dyslipidemia, atherogenic, insulin resistance, and hypoglycemia. It's a pro-inflammatory state, a blood pressure that's up, and a pro-thrombotic state. გამოხატულია ამ დროს ესე იგი შემდეგი სახის დარღვევები, ეს არის ათეროგენული დისლიპიდემია, ინსულინ რეზისტენტობა და ჰიპერგლიკემია, პროანთებითი მდგომარეობა, არტერიული წნევის მომატება და პროთრომბოზული მდგომარეობა. So let's look at the criteria for diagnosing the metabolic syndrome. The most important is the waist circumference. That always need to be there, and then there needs to be two other criteria, and 3 of the 5 needs to be positive. So the waist circumference over 105, as you see, and I'll come back to that just now. His triglycerides were up, his HDL was low, and he had a blood pressure on treatment that was normal, but it's because he's on treatment, it's abnormal, and the same with the lipids. ეს არის კრიტერიუმები მეტაბოლური სინდრომის დიაგნოსტიკის. ნახეთ, ძალიან მნიშვნელოვანია წელის გარშემოწერილობის მომატება, რომელიც აუცილებლად უნდა იყოს დიაგნოზის დასმისთვის და კიდევ 2 კრიტერიუმი, ანუ 5-დან 3 კრიტერიუმი მაინც უნდა აღინიშნებოდეს, რომ დიაგნოზი დაისვას. ამ კონკრეტულ პაციენტს ესენი გამოხატული ქონდა, გამოხატული იყო ტრიგლიცერიდების დონის მომატება, მაღალი სიმკვრივის ლიპოპროტეინების დონის დაქვეითება, ასევე წნევის მომატებაც მართალია ეს მკურნალობს ანტიჰიპერტენზიული საშუალებით და ამიტომ იყო შედარებით რეგულირებული წნევა, მაგრამ რეალურად მას ჰიპერტენზია გამოხატული აქვს, ისევე როგორც გლუკოზის დონის მომატება. And as you can see, his glucose was pre-diabetic. პრედიაბეტურ დონეზე იყო მისი გლუკოზის დონე სისხლში. Now there's various descriptions of the waist circumference. In this case, it's a Caucasian male, so we take this WHO criteria, and here you can see he was way above this criteria at 105. ესე იგი, რაც შეეხება წელის გარშემოწერილობის კრიტერიუმს, სხვადასხვა კრიტერიუმები არსებობს სხვადასხვა ორგანიზაციის მიერ. აქ ჩვენ ამ შემთხვევაში თეთრკანიან მამაკაცზე გვაქვს საუბარი და ავიღებთ ჯანმოს კრიტერიუმს, რომლის მიხედვითაც ვინაიდან 105 სანტიმეტრი იყო მისი წელის გარშემოწერილობა, ხედავთ, რომ ის მნიშვნელოვნად აღემატება ნორმის ზედა ზღვარს. There's a difference between males and females have a higher risk over 80 and a very high risk over 88. მამაკაცებთან ქალებს შორის განსხვავებაა, როგორც ხედავთ, ქალის შემთხვევაში 80 სანტიმეტრის ზემოთ თუ აუკმამატებული რისკია და 88 სანტიმეტრის ზემოთ არის რისკი. ძალიან მომატებული, ხოლო მამაკაცისთვის 102 სანტიმეტრის ზემოთ არის ძალიან მომატებული რისკი, რაც აღენიშნებოდა კიდეც ჩვენს პაციენტს. So let's look again at our patient. Firstly, he has got metabolic syndrome, and that is actually a real patient. This is the patient who saw me in my practice. So he had a blood pressure that was normal on treatment though. He had a waist circumference that qualified him for the metabolic syndrome. შეგახსენებთ, რომ ეს არის რეალური პაციენტი, რომელსაც მე რეალურად მკურნალობდი და მას აქვს მეტაბოლური სინდრომი. არტერიული წნევა არის ნორმალიზებული ოღონდ მკურნალობის ფონზე, წელის გარშემოწერილობა არის მომატებული მნიშვნელოვნად. On his history, his cough started shortly after he was put on the ACE inhibitor, so it was diagnosed as a side effect of the ACE inhibitor.
რაც შეეხება მის მშრალ ყველას, როგორც გამოვლინდა, ეს დაიწყო აგრეთვე ინჰიბიტორების მკურნალობის დაწყების შემდეგ, ანუ კვალიფიცირდა როგორც გვერდითი მოვლენა აგრეთვე ინჰიბიტორების. As we said, he already was diagnosed with intertrigo. I'll come back to that. გარდა ამისა, გვაქვს მეორე დიაგნოზი, ინტერტრიგო. And the tremor was a benign tremor. It was in fact in his family and also get worse when he's anxious. ანუ რაც შეეხება კანკალს, ეს როგორც აღმოჩნდა, იყო კეთილსებიანი კანკალი ოჯახში აღენიშნებოდა მკვიდრულად ესეთი გამოვლენა და უარესდებოდა კანკალის ფოთვის დროს. So let's look at intertrigo, the rash. It's an inflammatory condition, as you can see from the writing, and it's often seen in patients in overweight and also patients with glucose problems. ეს არის მისი ინტერტრიგოს ვიზუალური გამოხატულება, ეს არის ანთებითი მდგომარეობა და ხშირად ვლინდება პაციენტებში, რომლებიც არიან ჭარბწონიანები ამ პაციენტის მსგავსად და აგრეთვე რომელთაც აქვს გლუკოზის მომატებული დონე. Could be either fungal or bacterial or a mix of the two. ეს შეიძლება იყოს სოკოვანი ინფექცია, ან ბაქტერიული, ან შერეული. So let's look at this problem of metabolic syndrome. It's increasing all over the world, and as I've mentioned before, 25% of the world population currently suffer from this. როგორც აღნიშნა, მეტაბოლური სინდრომი არის ძალიან გავრცელებული დაავადება, მატულობს მისი გავრცელება, განსაკუთრებით განვითარებულ ქვეყნებში და მიმდინარე შეფასებით 25% მოსახლეობისა განვითარებულ ქვეყნებში აღნიშნება ეს სინდრომი. Men is equally affected than women, but in women it's also associated with polycystic ovary disease or Stein-Leventhal syndrome, the oral contraceptive pill, and when female get pregnant. ზოგადად მამაკაცებში და ქალებში გავრცელება ერთნაირია. ქალებთან დაკავშირებით უბრალოდ დავამატებდი, რომ ქალებში ის ხშირად ასოცირდება საკვერცხის პოლიკისტურ დაავადებასთან, ორალური კონტრაცეპტივების გამოყენებასთან და ორსულობასთან. Now in children, this disease is rapidly increasing. As I've mentioned before, recently said it's the first generation where the parents might outlive their children because it is an epidemic in children. ასევე ბავშვებში ძალიან მატულობს ამ სინდრომის გავრცელების მაჩვენებელი. შეიძლება ითქვას, რომ უკვე ეპიდემია აღინიშნება ბავშვებში და ზოგიერთი პროგნოზით შეიძლება ეს იყოს პირველი თაობა, რომლის სიცოცხლის მოსალოდნელი ხანგრძლივობა იქნება ნაკლები, ვიდრე მათი მშობლების თაობისა ან ესოდენ გავრცელებული ეპიდემიის გამო. But as you see, also a huge problem in older patients. ამავე დროს ეს პრობლემად რჩება ხანში შესულ პაციენტებშიც. So here's another quiz for you. Which of the following conditions would you think predispose people to metabolic syndrome? The environmental exposure of the patient, the genetic predisposition, the sleep pattern, the microbiome, of all of these. The microbiome obviously referring to the bacteria in the gut, the symbiotic bacteria. კიდევ ერთი კითხვა, თქვენი აზრით ამ ჩამოთვლილი ფაქტორებიდან რომელი წინასწარ განაწყობს პაციენტს მეტაბოლური სინდრომის განვითარებისკენ? პირველი ეს არის გარემოს ეკოლოგიური ფაქტორები, გენეტიკური წინასწარ განწყობა, პაციენტის ძილის მოდელი, პაციენტის მიკრობიომი, რაშიც გულისხმობ ნაწლავის სიმბიოზურ ბაქტერიებს, თუ ყველა ჩამოთვლილი. And the answer is all of the above, and we will go through this now to explain. და პასუხი არის ყველა ჩამოთვლილი და ახლა ჩვენ განსაკუთრებით განვიხილავთ ამას და განვარტავთ. Now in bioregulatory systems medicine, like in conventional medicine, we look at the etiology, we look at the genetic predisposition, the pathogenesis, then we also look at autoregulation, and then that will give the disease, whereas in conventional medicine often the autoregulation here is left out. ბიორეგულატორულ სისტემურ მედიცინაში, ისევე როგორც კლასიკურ კონვენციურ მედიცინაში, დაავადებას განვიხილავთ შემდეგ ფაქტორებს. ეტიოლოგიურ ფაქტორებს, გენეტიკურ წინასწარ განწყობას, პათოგენეს, ავტორეგულაციას და ამ ყველა ფაქტორის ერთობლიობა გვაძლევს უკვე დაავადებას. So let's look at the triggers for metabolic syndrome. ამ სლაიდზე მოცემულია მეტაბოლური სინდრომის ტრიგერები.
So today, man, as we are living today, we've created a very niche environment, a very good environment for us to live in. ჩვენ ადამიანებმა შევიქმნით ეგრეთ წოდებული ნიშური გარემო, ანუ ჩვენი არსებობისთვის ხელსაყრელი გარემო ჩვენს ირგვლივ. We live longer, which is a problem in itself if we're not healthy. რის შედეგადაც ჯერეთი გახანგრძლივდა სიცოცხლის ხანგრძლივობა, რაც თავისთავად შეიძლება პრობლემასაც წარმოადგენდეს, თუ ეს სიცოცხლის ხანგრძლივობა არ არის ასოცირებული ჯანმრთელ სიცოცხლესთან. And we will show that each of these factors are basically predisposing us towards metabolic syndrome. და აი ამ სლაიდზე ჩამოთვლილი თითოეული ფაქტორი ახდენს წინასწარ განწყობის მომატებას, განაპირობებს მეტაბოლური სინდრომის განვითარებას. The overnutrition that we have today is a huge problem, especially in saturated carbohydrates. ჭარბი კვება, ანუ გადატვირთვა საკვები ნივთიერებებით პრობლემაა დღესდღეობით, განსაკუთრებით ეს შეეხება ნახშირწყლებს. And we know if you can just restrict calories, you actually can reverse the metabolic syndrome. და სხვადასხვა ნაჩვენებია, რომ კალორიების შეზღუდვით, მიღებული კალორიების შეზღუდვით გარკვეულ ეტაპზე შესაძლებელია მეტაბოლური სინდრომის რევერსია, უკუგანვითარება. And just eating a fatty meal actually gives you inflammation in your fat tissues. ჭარბცხიმიანი საკვების მიღება იწვევს ანთებას ცხიმოვან ქსოვილში. Now, a couple of years ago, there was experiments done on the effect of toxins on the immune system. რამდენიმე წლის წინ ჩაატარეს ექსპერიმენტი, რომელიც შესწავლიდა გარემო ტოქსინების ზეგავლენას იმუნურ სისტემაზე. And what they realized that the rats that were actually on the toxin arm picked up weight. და ნახეს, რომ ვირთხებში, რომლებიც ხდებოდა გარემო ტოქსინების ზემოქმედება, And since then, there are many papers published on the effect of persistent organic pollutants, or POPs, on the fat system and on metabolic syndrome. მას შემდეგ კიდევ არაერთი კვლევა და შეწყობილება გამოქვეყნდა, რომლებიც მიგვიცითებდა გარემოს დამაბინძურებლების და ტოქსინების მუდმივი ზემოქმედების შედეგად ცხიმოვანი ცვლის დარღვევაზე და ცხიმოვანი ქსოვილის მომატებაზე. And it is so that even if you have overweight patients and they don't have these persistent organic pollutants in the fat tissues, they don't get metabolic syndrome. და ამ სლაიდზე ნაჩვენებია, რომ ჭარბწონიან პაციენტებში, რომ თუნდაც მათ ჰქონდეთ მომატებული ცხიმოვანი ქსოვილი, მაგრამ მასში არ აღინიშნებოდეს ეს გრადის ზემოქმედება გარემოს დამაბინძურებლებისა, მათ არ უვითარდებათ მეტაბოლური სინდრომი. Since then we know that these organic pollutants actually cause inflammation and metabolic disturbance. ანუ ეს ალბათ იმაზე მიუთითებს, რომ ეს დამაბინძურებლები იწვევს ანთებით რეაქციას ცხიმოვან ქსოვილში, რასაც მივყავართ მეტაბოლიზმის დარღვევამდე. And you will remember that this patient had a dry cleaning establishment, therefore he was in contact all the time with these toxins. გავიხსენოთ, რომ ჩვენი პაციენტი მუშაობდა ქიმწმენდაში, რაც იმას ნიშნავს, რომ მუდმივად მას იგი შეხებაში იყო ტოქსიურ დამაბინძურებლებთან, ტოქსინებთან. Now it's very important when we treat patients with metabolic syndrome that we get their sleep pattern right, because chronobiology plays a major role in the development of metabolic syndrome. ასევე მნიშვნელოვანია, როდესაც უნალოდ მეტაბოლურ სინდრომს ყურადღება მივაქციოთ ამ პაციენტების ძილის მოდელს, ვინაიდან ქრონობიოლოგია დიდ როლს ასრულებს მეტაბოლური სინდრომის განვითარებაში. Okay, and especially in central obesity, you also can get sleep apnea, and this is what this patient also had. ცენტრალური წარმოშობის სიცოცხლის დროს ხშირად ხდება ძილის აპნეა, რაც სწორედ აღინიშნებოდა კიდევ ჩვენს პაციენტს მისი მეუღლის გადმოცემით. Very important that we get the rhythm, the daily rhythm, the diurnal rhythm correct. და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მოხდეს დღეღამური რიტმის ნორმალიზება ასეთ პაციენტებში.
In the latter years, there's a huge amount of publications on the effect of the microbiome, the bacteria in our gut, and development of metabolic syndrome. ბოლო წლებში ძალიან დიდი ყურადღება ეთმობა მიკრობიომის, ან ნაწლავის ბაქტერიების როლის შესწავლას მეტაბოლური სინდრომის განვითარებაში. And if there is a disbalance, we actually get a predisposition towards this disease. და თუ არსებობს დისბალანსი ამ ბაქტერიების ნორმალური რაოდენობის თვალსაზრისით, ეს არის წინასწარ გამწყობი ფაქტორი მეტაბოლური სინდრომის განვითარების. And you can see here there is a number of mechanisms that actually interfere with the energy metabolism, the immune system, and other, even the renin-angiotensin system. და აქ არის ჩამოთვლილი რამდენიმე მექანიზმი, რომელთა მიხედვითაც ხდება დარღვევები ენერგეტიკულ მეტაბოლიზმში, იმუნურ სისტემაზე ხდება დემოქმედება და მეტარმოდგენთ რენინ-ანგიოტენზინულ სისტემაზეც კი. So that predisposes also towards the hypertension. ანუ ეს არის უკვე წინასწარ გაწყობა ჰიპერტენზიის განვითარებისკენ. Apart from other effects. სხვა ეფექტებთან ერთად ეს ეფექტიც აღინიშნება. Now, stress was always thought not to play a role, but recently, and more articles come out of the effect of cortisol and disbalance in your stress system and metabolic syndrome. სტრესს შეეხება ყოველთვის ფიქრობდნენ, რომ იგი გარკვეულ როლს ასრულებდა, მაგრამ აი კონკრეტულად ესეთი სტატია შემიძლია მოგვიყვანოთ, სადაც ნაჩვენებია სტრესის, კერძოდ კორტიზოლის და ჰიპოთალამო-ჰიპოფიზურ ადრენალური ღერძის როლი მეტაბოლური სინდრომის განვითარებაში. And the whole disbalance can cause also the genetic and environmental changes, and that could actually cause a cortisol dysregulation. ან ცვლილებებს შეუძლია გამოიწვიოს ისეთი გენეტიკური გარემოს და გენეტიკურმა ცვლილებებმა შეიძლება გამოიწვიოს კორტიზოლის დისრეგულაცია ორგანიზმში. But you also see here mineralocorticoids are disbalanced, which again predispose towards the hypertension. აქ ამ სლაიდზე ხედავთ, რომ ადგილი აქვს მინერალოკორტიკოიდების ცვლის დისბალანსს, რაც თავისუფლად წარმოადგენს წინასწარ გამწყობ ფაქტორს ჰიპერტენზიის განვითარებისთვის. So let's look at the genetic predisposition. We know that families actually are predisposed towards diabetes. ეს რაც შეეხება ეტიოლოგიურ ფაქტორებს, ახლა რაც შეეხება გენეტიკურ წინასწარ განწყობას, ცნობილია, რომ არსებობს ოჯახური წინასწარ განწყობა, მაგალითად დიაბეტის მიმართ. But it's especially the epigenetic effects that is so dangerous in metabolic syndrome. მაგრამ აქ განსაკუთრებით საინტერესო და განსაკუთრებით სახიფათოა ასევე ეპიგენეტიკური ეფექტები მეტაბოლური სინდრომის განვითარების თვალსაზრისით. What is becoming clear that many of these epigenetic imprints are actually in utero already. მნიშვნელოვანი აღნიშნოს, რომ ბევრი ეს ეპიგენეტიკური ესე ვთქვათ კვალი ან ანაბეჭდი ვითარდება უკვე საშვილოსნოს შიდა განვითარების პერიოდში. And therefore, the children is already primed to get metabolic syndrome later in life. ანუ უკვე ამ ეტაპზე განვითარების, საშვილოსნოში და განვითარების ეტაპზე გამოიკვეთება, რომ ეს ბავშვი იქნება მიდრეკილი წინასწარ გაწყობილი მეტაბოლური სინდრომის განვითარებისკენ უფრო მოგვიანებით ცხოვრებაში. So let's do another quiz. Which of the following comorbidities do you think metabolic syndrome will increase? That of type 2 diabetes, stroke, non-alcoholic fatty liver disease, cancer, and Parkinson's. კიდევ ერთი კითხვა, თქვენი აზრით, აი ამ თანხმდები დაავადებებიდან რომლის რისკს გაზრდის მეტაბოლური სინდრომის არსებობა? ეს არის ტიპი 2 დიაბეტი, ინსულტი, არაალკოჰოლური ცხიმოვანი დაავადება ღვიძლის, კიბო თუ პარკინსონის დაავადება. And in fact, the only one it won't predispose to is Parkinson's disease. We will look at all these in a minute. და პასუხი არის ყველა ჩამოთვლილთაგან პარკინსონის დაავადების გარდა. Don't want to go too much into the slide. We know it's a cardiometabolic inflammatory syndrome, so it predisposes towards all the comorbidities, stroke, myocardial infarction, and hypertension. როგორც ადრეანაც აღვნიშნეთ, ჩვენთვის ეს არის კარდიომეტაბოლური ანთებითი სინდრომი, ამიტომაც ზრდის იგი წინასწარ განწყობას ისეთი გულსიძახო დაავადებების მიმართ, როგორც არის ინფარქტი, ინსულტი, ჰიპერტენზია. I'll say something later on non-alcoholic fatty liver disease because we've got a product that works very well for this.
ღვიძლის არალკოჰოლური ცხიმოვანი დაავადების შესახებ ცოტა მოგვიანებით კიდევ გეტყვით, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს პროდუქტი, რომელიც ძალიან ეფექტურია ამ დაავადების დროს. And of course, the cancers that are important here is postmenopausal breast cancer and prostate cancer. კიბოს რაც შეეხება, განსაკუთრებით აღსანიშნავია პოსტმენოპაუზური ძუძუს კიბო და პროსტატის კიბო. Although hyperglycemia, when it is really there, predisposed towards most cancers. აქ აღსანიშნავია ჰიპერგლიკემია, რომელიც თავისთავად არის მძლავრი წინასწარმეტყობი ფაქტორი კიბო უმრავლესობა ტიპის კიბოს განვითარებისთვის. So let's look at the pathogenesis that we will treat in these patients. გადავიდეთ ახლა პათოგენეზზე დაავადების განვითარების ამ პაციენტებში. We've seen all of this in the patient, but on a molecular level, there's insulin resistance, which he also had, dyslipidemia, the pro-inflammatory state he always had, and the prothrombotic state we didn't test for at that stage, but also needs to be considered. აქ ამ პაციენტში ყველას მაკროსკოპული ცვლილება აღინიშნებოდა, რომლებიც მარჯვენა სვეტშია ჩამოთვლილი და შემდეგ სვეტში კი არის უკვე მოლეკულური ცვლილებები, რომლებიც აღინიშნებოდა ამ პაციენტს ინსულინ რეზისტენტობა და ჰიპერგლიკემია, ეს იყო დისლიპიდემიაც ასევე, პროინფლამატორული მდგომარეობა, პროანთებითი მდგომარეობაც ასევე და პროთრომბოზული მდგომარეობა კონკრეტულად არ გაანალიზებულა ამ პაციენტში, მაგრამ ზოგადად გაითვალისწინეთ, რომ ესეც გასათვალისწინებელია. Good. We want to know which of these patients do you think are predisposed towards metabolic syndrome? And there may be more than one answer. This one, this one, this one, or this one. ამ პაციენტთაგან რომელი იქნება თქვენი აზრით მეტად წინასწარ განწყობილი მეტაბოლური სინდრომის მიმართ? ერთზე მეტი პასუხი შეიძლება იყოს სწორი. Now the important thing here is the distribution of the fat. პირველ რიგში მნიშვნელოვანია ცხიმოვანი ქსოვილის განაწილების მოდელი. And we'll explain why these two are correct. და აგიხსნით რატომ არის ეს მნიშვნელოვანი. Patients that carry the fat around the middle and on the upper part of the body are highly at risk for metabolic syndrome. პაციენტებს, რომლებსაც აღენიშნება ცხიმოვანი ქსოვილის დაგროვება წელის შუა ხაზის გარშემო და სხეულის ზემოთა ნაწილში, ანუ ეგრეთ წოდებული ვაშლის ტიპის სიმსუქნე, უფრო მაღალი რისკის წინაშე დგანან მეტაბოლური სინდრომის განვითარების. As you can see, this fat is inflammatory, this one not. როგორც ხედავთ, ეს ზედა ტიპის ცხიმის განაწილება, ეს არის ანთებითი თვისებების მახასიათებელი ცხიმოვანი ქსოვილი, ხოლო ქვედა ტიპი ეგრეთ წოდებული მსხლის ტიპისა არ არის. Now there's also hidden fat, the so-called patients who are thin on the outside but fat on the inside, so-called toffee individuals. არის აგრეთვე ეგრეთ წოდებული დამალული ცხიმი, როდესაც პაციენტი გარეგნულად თითქოს არ გამოიყურება სუქნად, მაგრამ შინაგანი ორგანოების გარშემო აქვს ცხიმი დაგროვილი დიდი რაოდენობით, ეგრეთ წოდებული toffee, thin on the outside, fat on the inside, ესე იშიფრება, გარედან გამხდარი, შიგნიდან სუქანი პაციენტი. But there are also patients, as we've seen, that are actually healthy obese. They are obese, but they're not sick and they don't get metabolic syndrome with all the lipid factors, etc. თუმცა ამის პარალელურად არიან პაციენტები, ეს არის ეგრეთ წოდებული მეტაბოლურად ჯანმრთელი სუქანი, რომელიც არის სუქანი გარეგნულად, მაგრამ ის არ არის აბათ, მას არ უვითარდება მეტაბოლური სინდრომი. Now the fat type makes a difference. The white fat or white adipose tissue is the most dangerous, not the brown adipose tissue. აქ მნიშვნელობა აქვს თვითონ ცხიმის ტიპსაც. საშიშია თეთრი ადიპოზური ქსოვილი, თეთრი ცხიმი ეგრეთ წოდებული და არ არის საშიში ყავისფერი ადიპოზური ქსოვილი. Important of the white fat that it is an endocrine organ. It secretes more than 100 substances. თეთრი ცხიმის საშიშნოება იმაში მდგომარეობს, რომ ეს არის ენდოკრინული ორგანო და ის ახდენს 100-ზე მეტი ნივთიერების სეკრეციას. These are called adipokines. ეს არის ეგრეთ წოდებული ადიპოკინები. And you can see they work on an autocrine, paracrine and endocrine fashion. და ადიპოკინები მოქმედებენ ავტოკრინული, პარაკრინული და ენდოკრინული მოქმედების გზით. Of high importance is that many of the toxins surrounding us, the environmental toxins, are fat soluble, so they are stored in the white adipose tissue.
ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ გარემოს ტოქსინების დიდი ნაწილი არის ცხიმში ხსნადი. და სწორედ ამიტომ იხსნება და გროვდება ისინი აი ამ თეთრ ცხიმოვან ქსოვილში. That is also important when we treat these patients because some of these toxins can stay in the tissue for over 25-30 years. ეს მნიშვნელოვანია გავითვალისწინოთ ამ პაციენტების მკურნალობის დროს, ვინაიდან უნდა ვიცოდეთ, რომ ეს ტოქსინები ზოგჯერ შეიძლება ცხიმოვან ქსოვილში დარჩეს 25-30 წლის მანძილზეც კი. And as we've seen, can contribute towards the pathogenesis of this disease. და შეიძლება თავიანთი როლი შეიტანონ ამ დაავადების პათოგენეზში, პათოგენეზურ განვითარებაში. Now, I don't want to go through this whole slide. There are two of these substances that are very important. დეტალურად არ გამიხილავ ამ სლაიდს, მაგრამ მნიშვნელოვანია განსაკუთრებულად ორი ნივთიერება ამ ადიპოკინებიდან. One is adiponectin here. ერთი არის ადიპონექტინი, Second is leptin. და მეორე არის ლეპტინი. And you can see when these are abnormal, you get inflammation and insulin resistance, and a lot of diseases are affected with this or can be traced through this. და როდესაც ნორმალური გამომუშავება აი ამ ორი ნივთიერებისა დამღვეულია, სწორედ იმ დროს ვითარდება ანთებითი მდგომარეობა და ინსულინ რეზისტენტობა, რომლებიც თავის მხრივ განმაპირობებელია ბევრი დაავადების განვითარებისა. It's important that fat tissue also secrete, as you can see here, inflammatory cytokines. ასევე მნიშვნელოვანია, რომ ეს ცხიმოვანი ქსოვილი ახდენს ანთებითი ციტოკინების სეკრეციას. And this is only true for overweight people when there's too much fat. ოღონდ ხაზგაუთ, რომ ეს არის აღინიშნება მხოლოდ ჭარბწონიან ადამიანებში, როდესაც ცხიმოვანი ქსოვილი ჭარბად არის განვითარებული. It's important to recognize that there's a subgroup of osteoarthritis patient that you get with metabolic syndrome. This is particular aggressive osteoarthritis. მნიშვნელოვანია გამომხილოთ ყურადღება ოსტეოართრიტის მქონე პაციენტების გარკვეულ ქვეჯგუფზე, რომელთაც უვითარდებათ ოსტეოართრიტი მეტაბოლური სინდრომის კონტექსტში და ეს ოსტეოართრიტი არის განსაკუთრებულად აგრესიულად მიმდინარე ოსტეოართრიტი. And this is not related to the weight that the patient is carrying because it also is true for non-weight bearing joints. და ეს კავშირი მხოლოდ იმით არ აიხსნება, რომ მექანიკურად ჭარბი ზონის ზემოქმედება ხდება სახსრებზე, როგორც ჩვენ ტრადიციულად ვიცით ოსტეოართრიტის დროს. ვინაიდან ამ შემთხვევაში ზიანდება არა მხოლოდ ის სახსრები, რომლებზეც ზონის ზემოქმედება ხდება. And it's even thought that the osteoarthritis itself can actually contribute towards the metabolic syndrome. და ამავე დროს იმასაც კი ფიქრობენ, რომ თავისთავად ოსტეოართრიტი გარკვეულ როლს ასრულებს მეტაბოლური სინდრომის განვითარების პროცესში. So it's a subtype we have to recognize. ანუ უნდა ვიცოდეთ ოსტეოართრიტის ასეთი ქვეტიპის არსებობის შესახებ. Now let's look at metabolic syndrome from a systems point of view, and then it becomes a very, very interesting situation. ესე იგი, ჩვენ თუ შევხედავთ მეტაბოლურ სინდრომს სისტემური მედიცინის კუთხიდან, ძალიან საინტერესო სიტუაციას დავინახავთ. As you know, systems medicine comes from systems biology, so we talk here about the networks, the biological networks that get abnormal, which is not part of what we see in the pathogenesis. როგორც ვიცით, ბიოლოგიური სისტემური მედიცინა ეხმარება სისტემურ ბიოლოგიას, ანუ აქ საფუძველში არის სისტემური ქსელები, რომლების დარღვევაც ხდება და ეს განსხვავდება იმ ტრადიციული პათოგენეზური გზებისგან, რასაც ჩვენ ტრადიციულ მედიცინაში განვიხილავთ. And it's highly important that we treat these dysregulated networks, otherwise we only have to treat symptomatically. ძალიან მნიშვნელოვანია ვუმკურნალოთ სწორედ ამ დისრეგულირებულ სისტემურ ქსელებს. სხვა შემთხვევაში ჩვენი მკურნალობა იქნება მხოლოდ სიმპტომური მკურნალობა. So Gerardo Petano, which is the father of systems biology today, has actually said that we need to look at metabolic syndrome as a systems level disease. ციტატა არის მოყვანილი ფუძემდებლის სისტემური მედიცინის, რომ მეტაბოლურ სინდრომს უნდა მკურნალოთ როგორც სისტემური ქსელების დარღვევით მიმდინარე დაავადებას. The question to you is, which of the following networks do you think is abnormal in the metabolic syndrome? კითხვა ისევ, თქვენი აზრით, რომელი სისტემური ქსელი არის დარღვეული, დისრეგულირებული მეტაბოლური სინდრომის დროს?
Is it the metabolic network, inflammatory network, the cellular energy network, with other words mitochondria, or the neuroendocrine network? არის ეს მეტაბოლური ქსელი, ანთებითი ქსელი, უჯრედული ენერგეტიკული ქსელი, მიტოქონდრიებთან დაკავშირებული თუ ნეიროენდოკრინული ქსელი. And the question is, it's all of them. პასუხია ყველა. All four. Now, in the Netherlands, there's a group that specifically work on nutrition and metabolic syndrome. ჰოლანდიაში ერთ-ერთი ჯგუფი მეცნიერებისა მუშაობს კვებაზე და მეტაბოლურ სინდრომზე, ბატონში ურთიერთობაზე. They're called TNO, and they sit in Utrecht. უტრეხტში მოღვაწეობენ კონკრეტულად ეს მეცნიერები. They coined already the term overarching dysregulated processes. ისინი ასე ზოგადად განიხილავენ ამ დისრეგულირებულ პროცესებს. And they have delineated these four as being always present and dysregulated in many of our chronic diseases. და გამოყვეს 4 ესეთი ქსელი, რომლებიც თითქმის ყოველთვის არის ჩართული და დისრეგულირებული ქრონიკული დაავადებების უმრავლესობის დროს. Now, in bioregulatory systems medicine, we also see these four networks as highly important in chronic disease and always need to address them. და ასევე ბიორეგულატორულ მედიცინაშიც, სისტემურ მედიცინაშიც ჩვენ ამ 4 ქსელს განვიხილავთ როგორც ქსელებს, რომლებიც თითქმის ყოველთვის დისრეგულირებულია ქრონიკული დაავადებების დროს და ყოველთვის არის საჭირო მათი მკურნალობა. So metabolic syndrome, you can see that all of these four are affected, and therefore in our treatment we need to also observe these. ეს იმას ნიშნავს, რომ მკურნალობის დროს ყურადღება უნდა გამოვახვილოთ 4-ვე ამ ქსელზე. Now, the important thing about metabolic network and the inflammatory network is that they're very primitive. They come from evolution a long way. მნიშვნელოვანი აღინიშნოს, რომ მეტაბოლური ქსელი და ანთებითი ქსელი განვითარების ევოლუციური თვალსაზრისით ყველაზე პრიმიტიული ქსელებია, ანუ ევოლუციის ძალიან ადრეულ სტადიაზე მოხდა ამ ქსელების ჩამოყალიბება. And they share many of the functional modules. Many of their products are the same. და მათი ბევრი ფუნქციური მოდული თუ პროდუქტი არის საერთო. So we can see that fat tissue has got cytokines, so inflammatory cytokines. მაგალითად ნახეთ, რომ ხიმოვანი ქსოვილი ახდენს პროდუქციას ანთებითი ციტოკინების. And products of the fat tissue like adiponectin is anti-inflammatory. ხოლო ხიმოვანი ქსოვილის პროდუქტი, მაგალითად ადიპონექტინი არის ანტიანთებითი. It's a whole new paradigm that is called immunometabolism. ეს არის საერთოდ ახალი პარადიგმა, რომელსაც უწოდებენ იმუნომეტაბოლიზმს. And what we see with these two networks is that they're very easily dysregulated. და იგი გვიჩვენებს, რომ აი ეს ორი ქსელი, მეტაბოლური და ანთებითი ქსელების დისრეგულაცია ხდება ძალიან ადვილად. Certain of the networks in our body are very, very stable. They never shift their set point. They stay always at a very stable level. Many other networks, especially protein. Then this სხვა ქსელი, მაგალითად პროტეინული ქსელი, ჩვენს ორგანიზმში საკმაოდ სტაბილურია და მათი დისრეგულაცია გაიცნობთ, რომ მეტი ზემოქმედება უნდა მოხდეს, რომ მათი დისრეგულაცია მოხდეს აი ამ ორი ქსელისგან განსხვავებით. But because these two networks are responsible for homeostasis, they need to be able to shift their set point. ეს ორი ქსელი კი პასუხისმგებელია ჰომეოსტაზზე, ამიტომ ისინი ვალდებულნი არიან, ასე ვთქვათ, რომ იყონ უფრო მოქნილები და უფრო შესაძლებელი იყოს მათი ცვალებადობა უფრო მარტივად. Unfortunately, this also predisposes them to dysregulation. მაგრამ აი ეს დადებითი მხარე მათი მოქნილობა აგრეთვე იმასაც განაპირობებს, რომ მათი დისრეგულაცია ადვილად ხდება და ხდება წინასწარ განწყობა უკვე დაავადების განვითარებისკენ. Again, the important part of this is to see that when fat tissue expands, it becomes inflammatory. ესე იგი, მნიშვნელოვანია კიდევ ერთხელ გავამახვილოთ ყურადღება ამ ფაქტზე, როდესაც ხდება ხიმოვანი ქსოვილის ჭარბად განვითარება, ძალიან მომატება მოცულობაში, ის იძენს ანთებით ხასიათს, ის ხდება ანთებითი. And it is also these two macrophage types, the one of M2 is anti-inflammatory, the M1 is inflammatory.
and they change the macrophages in these white adipose tissue. და აქ არის ესე იგი ორი ტიპის მაკროფაგი, M2 მაკროფაგი და M1 მაკროფაგი, რომელთაგან M2 არის ანტიანთებითი და M1 არის ანთებითი და აი მათი შეცვლა ხდება, სწორედ მათი ბალანსის შეცვლა ხდება მაშინ, როდესაც ხდება ცხიმოვანი ქსოვილის ანთებითი გადაგვარება. Also the mitochondria, if they are dysfunctional, can cause insulin resistance. ასევე მიტოქონდრიების დისფუნქცია შეიძლება გამოიწვიოს ინსულინ რეზისტენტობა. And lately it's also recognized that mitochondria, when they're abnormal, cause inflammation. ბოლო დროს აღიარეს, რომ მიტოქონდრიების დარღვეული ფუნქციონირების დროს შეიძლება მოხდეს ანთებითი პროცესის განვითარება. What I want to show with this slide is that there's also a link to the autonomic nervous system. ამ სლაიდზე ნაჩვენებია, რომ ეს პროცესი ასევე დაკავშირებულია ავტონომიურ ან ვეგეტატიურ ნერვულ სისტემასთან. And there's a whole link between hypertension, insulin resistant, inflammation again. და აი მთელი ესეთი ჯაჭვია შეკრული ჰიპერტენზიას, ინსულინ რეზისტენტობას და ანთებას შორის. And again, we have spoken about the neuroendocrine dysregulation in these patients. ასევე ჩვენ ვისაუბრებთ ნეიროენდოკრინული დისრეგულაციის შესახებ ამ პაციენტებში. So next quiz for you. What is the conventional treatment of metabolic syndrome? And more than one answer may be correct here. Is it statins, venlafaxine, ACE inhibitors, metformin, or omeprazole? კითხვა. რა არის კონვენციურ მედიცინაში, რა ითვლება მკურნალობად მეტაბოლური სინდრომისთვის, რა მედიკამენტებია მოწოდებული მის სამკურნალოდ. ეს არის სტატინები, venlafaxine, ACE inhibitorები, metformin, omeprazole. And of course we've seen that this patient has been on a statin, on an ACE inhibitor, and he was not yet on metformin, but he was pre-diabetic, so he might have gone on to metformin soon. და ამ ჩამოთვლილთაგან სწორი პასუხია სტატინები, რომლებსაც იღებდა ჩვენი პაციენტი, ACE ინჰიბიტორები, რომლებსაც ასევე იღებდა, metformin-ს ჯერ არ იღებდა, მაგრამ სავარაუდოდ დასჭირდებოდა, ვინაიდან აღინიშნებოდა პრედიაბეტური მდგომარეობა. Important though to notice that all of these treat the end result of dysregulation. It does not treat the dysregulation itself. მაგრამ მნიშვნელოვანია აღინიშნოს, რომ ყველა ეს მედიკამენტი მკურნალობს დისრეგულაციის მხოლოდ საბოლოო შედეგს და არა თავად დისრეგულაციას. And we may have problems with some of these preparations that could predispose towards the comorbidities. და ზოგიერთ ამ მედიკამენტთან დაკავშირებით ის პრობლემაც გვაქვს, რომ ისინი თავად შეიძლება გახდნენ წინასწარმოწყობი ფაქტორი სხვა თანხლები დაავადებების განვითარებისკენ. Recently it's been shown that the statins not only deplete your CoQ10 or ubiquinone. ბოლო დროს ნაჩვენებია, რომ სტატინები არა მხოლოდ ამცირებენ უბიკინონის შემცველობას, also deplete another quinone, and that is metaquinone, that is of course vitamin K2. არამედ ამავე დროს სხვა ქინონისაც, კერძოდ მეტაკინონისა, რომელიც არის ვიტამინი K2. This has to do with your calcium metabolism and needs to drive the calcium into the bone. რომელიც დაკავშირებულია კალციუმის მეტაბოლიზმთან და მოხდა კალციუმის შესვლას ძვალში. If you have depleted K2, you actually get ectopic calcification. და K2-ის ვიტამინის შემცველობის შემცირების პასუხად ხდება ექტოპიური კალციფიკატების განვითარება. And this actually causes atherosclerosis. You get calcification in the arteries. და ამას შეიძლება მოხდეს ათეროსკლეროზამდე, თუ კალციფიკატების განვითარება ხდება არტერიების შიდა კედელზე. So it's important for patients on statins to also get a supplementation of K2. სწორედ ამიტომ იმ პაციენტებში, რომლებიც სტატინებს იღებენ, ძალიან მნიშვნელოვანია დამატებით K2-ის მიღება. As well as CoQ10. და ასევე coenzymatis. This is the current therapy, and as I've mentioned before, most of it is just symptomatic and the end result of dysregulation. ამ სლაიდზე ჩამოთვლილია მიმდინარე მკურნალობა, რაც დღეისათვის არის მიღებული მკურნალობის საშუალებები მეტაბოლური სინდრომისთვის, როგორც აღნიშნე, უმრავლესობა მათგანი მკურნალობს მხოლოდ საბოლოო შედეგს და არა თავად დისრეგულაციას.
So let's look at some products that we could use in bioregulatory systems medicine for this syndrome. And I want to give you a quick time to actually fit the product to the corresponding network. ეხლა მოდი შევხედოთ ბიორეგულაციური სისტემური მედიცინის კუთხიდან რა პროდუქტები შეიძლება გამოვიყენოთ მეტაბოლური სინდრომის სამკურნალოდ. ცოტა დროს მოგცემთ რომ დააკვირდეთ ამ სლაიდს და თქვენით დააკავშიროთ თქვენი აზრით რომელი პროდუქტი გამოდგება რომელი ქსელის დისრეგულაციის სამკურნალოდ. Okay, here it comes. Tromil for the inflammatory network. მას ასე კავშირები იქნება შემდეგნაირი. ტრაუმელი ანთებითი ქსელი. Heparcom plays a specific role in metabolism. ჰეპარკომპოზიტები ასრულებს სპეციფიურ როლს მეტაბოლიზმში. We've done some experiments in Japan where we looked at the effect of heparcompositum on non-alcoholic liver disease. იაპონიაში ჩავატარეთ გარკვეული ექსპერიმენტები, სადაც შევისწავლეთ ჰეპარკომპოზიტომის როლს ღვიძლის არაალკოჰოლური ცხიმოვანი დაავადების დროს. It looks very promising that heparcompositum can slow down and prevent this fibrosis. და ძალიან იმედისმომცემი შედეგები აღინიშნა, ისე ჩანს, თითქოს ჰეპარკომპოზიტუმს შეუძლია რომ შეანელოს და შეამციროს ეს ფიბროზი, რომელიც ვითარდება ღვიძლში ამ დაავადების დროს. But currently we're doing follow-up experiments with a group in the Netherlands. ამჟამად გრძელდება ექსპერიმენტები უკვე ჰოლანდიაში, ნიდერლანდებში. And we should have the results later this year. ამ წლის ბოლოსთვის ველოდებით ამ ექსპერიმენტის შედეგებს. Of course, for the metabolic, the cellular energy networks, coenzyme compositum and ubiquinone, extremely important. რაც შეეხება უჯრედულ ენერგეტიკულ ქსელს, აქ ძალიან მნიშვნელოვან როლს ასრულებს coenzyme კომპოზიტუმი და ubiquinone კომპოზიტუმი. Especially ubiquinone is important when patients are on statins. განსაკუთრებით ubiquinone-ია მნიშვნელოვანი იმ დროს, როდესაც პაციენტები სტატინებზე იმყოფებიან, ზოგადად ხონდა საუბარი. For the neuroendocrine network, you can use either norexane and cerebrum. ნეიროენდოკრინული ქსელის რეგულაციისთვის შეიძლება გამოვიყენოთ ნეორექსანი ან cerebrum კომპოზიტუმი. But one product that might be very interesting is tonsilla compositum. Tonsilla. If you look at the composition of tonsilla compositum, it treats the immune system, it treats the extracellular matrix, it treats the neuroendocrine system. სხვადასხვა სისტემაზე ახდენს იგი დადებით გავლენას კურნალობს ესე იგი იმუნურ სისტემაზე, ექსტრაცელულურ მატრიქსზე, ნეიროენდოკრინულ ქსელზე. So it's a very important, interesting product in these patients. ეს ძალიან მნიშვნელოვანი და საინტერესო პროდუქტია პაციენტებისთვის. I'm going to say something later about the detoxification in these patients because it needs to be very slow and very careful. დეტოქსიკაციას რაც შეეხება მოგვიანებით გაწყვეტილებით კიდევ ეს უნდა იყოს ძალიან ნელი და ძალიან ფრთხილი. And it's very important to prepare the liver here before one actually starts using the detox kit. და ძალიან მნიშვნელოვანია რომ წინასწარ მოვამზადოთ ღვიძლი სანამ დავიწყებთ დეტოქსიკაციას დეტოქს კიტის გამოყენების საშუალებით. Now Tromil is a typical immunomodulator. ტრაუმელი როგორც ტიპიური იმუნომოდულატორი. It treats both the inflammatory system and it also supports the anti-inflammatory system. იგი უნალობს როგორც ანთებით სისტემას, ასევე ახდენს მხარდამჭერზე გავლენას ანტიანთებით სისტემაზე. And therefore it's very interesting for us to look at the effects of Tromil on this cardiometabolic syndrome. და ძალიან მნიშვნელოვანია ტრაუმელის ეფექტი შევაფასოთ კარდიომეტაბოლურ სინდრომზე. We've only started to look at this. This is a study that was recently done in Italy. ეს კვლევა, რომელიც სულ ცოტა ხნის წინ ჩატარდა იტალიაში. As you can see, it's a smaller study. It's a pilot study. ეს არის მცირე მასშტაბის პილოტური კვლევა. And Annika Komp is Tromil in Italy. So this is Tromil. იტალიაში ტრაუმელი გაყიდვაში ანიკა კომპოზიტუმის სახელწოდებით. And what Professor Fiorinelli did, he actually took two groups, left them on their normal treatment, and these were patients with ischemic heart disease. ამ კვლევაში ესე იგი ორი ჯგუფი შეისწავლეთ, ერთ ჯგუფში ტარდებოდა ტრადიციული მკურნალობა, ისე მეორე დაავადების. And he followed them up for almost more than 2 years,
2 წლის განმავლობაში ხდებოდა მათი დაკვირვება. And then he compared the patients who were on Tromil and not on Tromil. და შეადარა შემდეგი ჯგუფი, რომელსაც ტრაუმით მკურნალობდნენ და ჯგუფი, რომელსაც კადრის გარეშე მკურნალობდნენ. And his endpoint was cardiac death. და საბოლოო წერტილად კვლევისა მიჩნეული იყო კარდიული მიზეზით გამოწვეული სიკვდილი. And you could see that the Tromil group, and that was 1 tablet of Tromil per day. ტრაუმელი მისცემა ხდებოდა ესე იგი დღეში 1 ტაბლეტი სქემით. They had less cardiac deaths than the control group. და ტრაუმელის ჯგუფში აღინიშნა ნაკლები კარდიული სიკვდილი, ნაკლები რაოდენობით ვიდრე მეორე ჯგუფში. We currently are looking for European grants to extend the study. და ეხლა ველოდებით რომ უფრო გავრცელებულად, უფრო ფართო მასშტაბით ჩატარდეს ეს კვლევა. The next study was done in the Ukraine. უკრაინაში ჩატარდა ასევე კვლევა. And what these researchers looked at, these were Tromil injections. აქ შესწავლილი იყო ტრაუმელის ინექციები. First 3 times a week and then twice a week. დაიწყო ესე იგი 3-ჯერ კვირაში სქემით, შემდეგ გადავიდა 2-ჯერ კვირაში. And they found effect on many parameters, which you can see in the study. I didn't put them in here due to shortage of time. სხვადასხვა პარამეტრების შეფასება მოხდა. And this was in the old days when we still measured CRP, not the high sensitivity CRP. ეს კვლევა შედარებით ადრეა ჩატარებული, მაშინ ხდებოდა ცერეაქტიული ცილის შესწავლა, არა იმ მაღალ სენსიტიური მეთოდით, რომელსაც ახლა ვიყენებთ. Now, why do I show this slide if it looks as if these patients got worse? თითქოს ისე გამოიყურება, რომ მდგომარეობა პაციენტების გაუარესდა ამ სლაიდიდან. One thing in regulatory therapy is that one needs to look over time and not at specific just one point in time. გამხსენოთ, რომ რეგულატორულ თერაპიაში ძალიან მნიშვნელოვანია, რომ გარკვეული დროის შემდეგ მოხდეს დაკვირვება და არა მხოლოდ დროის კონკრეტულ მომენტებში, არამედ დინამიკურად მოხდეს დაკვირვება დროში. Because we use the patient's own system to actually correct itself. ჩვენ ვიყენებთ ამ მკურნალობის დროს პაციენტის საკუთარ სისტემებს, ასე ვთქვათ, ვაიძულებთ მათ, რომ მოახდინონ საკუთარი თავის კორექცია ამ სისტემებთან. And sometimes we see this transient worsening. და ზოგჯერ აღინიშნება მკურნალობის ადრეულ დასაწყის სტადიაზე გარდამავალი გაუარესება მდგომარეობის. It is never dangerous, it is slight, always just a little bit, and it then goes away. ეს არასდროს არ არის საშიში, ეს არის ჩვეულებრივ მცირედი ხარისხით გაუარესება უმნიშვნელო და ის გაივლის და შემდეგ უკვე იწყება გაუჭრება. And you can see that these patients already were coming down to a normal level. აი როგორც ხედავთ, 2 თვის შემდეგ უკვე ნორმას უახლოვდება ამ პაციენტების მდგომარეობა. We see this also in our studies that we sometimes at the second measure point is not statistically significant, but after that statistical significance. და ხშირად ვხედავთ ჩვენ ამ ბიორეგულატორულ მედიცინაში ჩატარებულ კვლევებში, რომ მეორე საბოლოო წერტილი ზოგჯერ არ არის სტატისტიკურად სარწმუნო და უკვე შემდეგი ბოლო აღმოჩნდება ხოლმე სტატისტიკურად სარწმუნო. And often then become superior to the control group. და აღინიშნება უკეთესი გამოსავალი საბოლოო ჯამში უკვე საკონტროლო ჯგუფთან შედარებით. Another study that was done in the Ukraine was on metabolic syndrome, and they looked at cardiac output. კიდევ ერთი კვლევა უკრაინაში ჩატარებული მეტაბოლური სინდრომის დროს კვლის წუთმოცულობას აფასებდნენ. And this was with coenzyme compositum and ubiquinone compositum. მკურნალობა ხდებოდა coenzyme compositumის და ubiquinone compositumის საშუალებით. And in these patients, they could increase the cardiac output. შესაძლებელი გახდა წუთმოცულობის მომატება ამ პაციენტებში. Because often patients can get a metabolic cardiac disease. ამ პაციენტებში შეიძლება აღინიშნებოდეს გულის მეტაბოლური დაავადება. And this is often due to a deficiency of CoQ10. და ხშირად ეს დაკავშირებულია coenzyme Q10-ის დეფიციტთან. And if you remember, the statins will deplete this, so one needs to actually supplement this. და როგორც თქვი, სტატინების დროს მისი შემცირება ხდება, ასე რომ აუცილებელი ხდება მისი რაოდენობის შევსება.
In a study on Norexan, we could also show that Norexan has got an effect on stress. ნეორექსანზე ჩატარებულმა კვლევამ გვიჩვენა მისი მნიშვნელოვანი ეფექტი სტრესის მართლმსაჯულისთვის, especially on stress responses. განსაკუთრებით სტრესზე რეაგირების თვალსაზრისით. And here you can see a measurement of saliva cortisol and plasma cortisol. ახსნებოდა კორტიზოლის დონეების შესწავლა ნერვში და პლაზმაში. And we can see a statistical significant reduction in this on Norexan. და ნეორექსანის მოქმედების შედეგად ხდება კორტიზოლის შემცირება სტატისტიკურად სარწმუნო. This was in a control group with placebo. საკონტროლო ჯგუფში პლაცებოთი მკურნალობდნენ ნეორექსანის ნაცვლად. And the same with adrenaline. This was in acute stress situation. და ასევე ადრენალინის შემცირებას, ეს მწვავე სტრესულ სიტუაციაზე იყო ლაპარაკი. We're also currently looking at the effect of Norexan on the brain in stress situations. ამჟამად შევსწავლით ნეორექსანის ეფექტს თავის ტვინზე სტრესულ მდგომარეობაში. And we have positive results that Norexan can affect many stress areas in the brain. და საკმაოდ დადებითი შედეგები გვაქვს მიღებული, რომლებიც გვიჩვენებს, რომ ნეორექსანმა შეიძლება დადებითი ვაქცინოს თავის ტვინის სხვადასხვა სტრესულ უბნებზე. This is currently presented at some congresses in Germany and elsewhere. ამჟამად მიმდინარეობს ეს კვლევები და ხდება მათი წარდგენა კონგრესებზე გერმანიაში და სხვა And ქვეყნებში. we'll do the publication probably next year. და ალბათ მომავალ წელს გამოქვეყნდება ჟურნალებშიც. Now let's look what we treated this patient with. How did we actually manage this patient? ეხლა რაც ეხება ჩვენს კონკრეტულ პაციენტს, რითი უმკურნალეთ ამ პაციენტს. In this timeline, it's very important in these patients to always do lifestyle adjustment. They need to go on a diet, they need to start exercising, and in his case, because of the apnea, I also put an oral splint in his mouth. პირველ რიგში, რა თქმა უნდა, საჭიროა ცხოვრების წესის ცვლილება. დიეტის შეცვლა, რა თქმა უნდა, აუცილებელია ამ პაციენტისთვის, ვარჯიშის დაწყება და ამ კონკრეტულ შემთხვევაში ვინაიდან ხდება ძილის აპნეის პრობლემა, ორალური მექანიკური მოწყობილობა იქნა შერჩეული მისთვის ძილის აპნეის პრევენციისთვის. In these patients, it's very important to treat them with compositor preparations. ძალიან მნიშვნელოვანია ასეთი პაციენტისთვის კომპოზიტულ ტიპის პრეპარატებით მკურნალობა. And also to start with Norexan in his case, remember he had the social anxiety. შეგვიძლია დავიწყოთ ამ შემთხვევაში ნეორექსანით, როგორც გახსოვთ, მას ჰქონდა შფოთვა, განსაკუთრებით ხალხთან ურთიერთობის დროს უვლინდებოდა. He was put on a probiotic as well. ასევე პრობიოტიკები დაენიშნა. And especially containing the caseri and the rhamnosus. რომელიც შეიცავდა გასერის და რამნოზის. We changed the ACE inhibitor to a calcium channel blocker. ACE inhibitor შეცვალეს კალციუმის არხების ბლოკერით. Due to his cough. ვინაიდან ACE inhibitor ხალხს იწვევდა. Continue the statins. სტატინები დავტოვეთ. But he was weaned off the anxiolytic. მაგრამ მოხსენით ანქსიოლიტიკი. Now, and he had a cream for the intertrigo. Intertrigo. Intertrigosთვის კი დაენიშნა ადგილობრივად მალამა. Now, important that you will see I did not start detoxing this patient at this point in time. მნიშვნელოვანია პაციენტისთვის ამ დროის ამ მომენტში ტოქსინებისგან გათავისუფლება. Because we want to prepare the liver with heparocompositum before we actually start draining the toxins. მაგრამ როგორც აღნიშნეთ, პირველ რიგში მნიშვნელოვანია ღვიძლის მომზადება ჰეპარკომპოზიტუმით, მანამ სანამ დავიწყებდეთ უშუალოდ ტოქსინების გამოტანას დრენაჟს. It is also important that you do not make these patients lose weight too fast. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, რომ არ გამოვიწვიოთ ამ პაციენტებში წონის ძალიან სწრაფი გარყვა. The main reason is that all these toxins that are in the white adipose tissue will get released when the fat is dissolved. ამის მიზეზი ის არის, რომ როდესაც დაიწყება ცხიმის დაშლის პროცესი, ყველა ის ტოქსინი, რომელიც არის გახსნილი ამ თეთრ ცხიმოვან ქსოვილში, დაიწყებს სწრაფად გამოყოფას ორგანიზმში. So it should be really a very slow process. ასე რომ ეს უნდა იყოს ძალიან ნელი პროცესი. And here you can see the patient started to lose weight. He started to lose circumference around his middle, which is an important marker.
და როგორც ხედავთ, აქ 6 პირველი 6 კვირის შედეგიანი ჩვენები დაიწყო წონის კლება 6 კილო, დაიწყო წელის გარშემოწერილობის შემცირება, ნუ სულ 2 სანტიმეტრით, მაგრამ მაინც წავიდა პროცესი, რაც ძალიან მნიშვნელოვანია. At this point, we reduced the treatment with a compositor to once a week. ამ მომენტისთვის შევამცირეთ კომპოზიტუმის დოზირება ერთხელ კვირამდე დავიყვანეთ სხვადასხვა კომპოზიტუმების And he started with a detox kit. და დავიწყეთ დეტოქს კიტი. So here you can see at 12 weeks, and why we are following these patients up in long intervals is because we want to treat them slowly and it needs its time. შემდეგი შეფასება 12 კვირის თავზე და ვიმეორებ, რატომ ასეთი დიდი ინტერვალებით ხდება შეფასება, ვინაიდან კურნალობ ძალიან ნელა და გვინდა რომ რაღაც შედარებით დროში გაიწელოს ეს პასუხი. If you remember, he had a lot of factors that were actually triggering the disease, and it was already well established. იყო ამ პაციენტს აქვს დიდი რაოდენობით ცხიმოვანი ქსოვილი, რომელიც იწვევს დაავადების ტრიგერირებას და დიდი ხანია ეს ცხიმოვანი ქსოვილი არის მის ორგანიზმში და ძალიან ნელა უნდა მოხდეს მისგან გათავისუფლება. Also could reduce the Lipitor, the statin. ამ ეტაპზე უკვე სტატინი შევამცირეთ. And after 6 months, the patient actually stopped the statin himself. He actually just went off it. და 6 თვის თავზე უკვე საერთოდ შეწყვიტა პაციენტმა სტატინის მიღება. But you could see that his markers were well in the normal range. და პრაქტიკულად მისი ყველა მარკერი უკვე ნორმალურ დონემდე დავიდა ამ 6 თვის თავზე მომენტისთვის. His blood pressure was low, so actually I reduced his calcium channel blocker. წნება დაქვეითდა, ისე რომ შევამცირე კალციუმის არხების ბლოკერის დოზა. But he stayed on 5 milligrams because we could not regulate his blood pressure beyond that. თუმცა 5 მილიგრამზე მაინც დავტოვე. მაინც ეს აუცილებელი იყო მისი წნევის რეგულირებისთვის. In the end, this patient was only on Norexan or Naviheal, depending on which country he had, but Norexan was the best in him. Norexanis კურნალობას აგრძელებდა. And he continued to be well after that. და მდგომარეობა იყო კარგი. So again, it's very important to treat the niche environment. The patient must exercise, the patient must get onto a calorie restriction diet, there needs to be sleep hygiene, stress reduction, and a reduction of toxins. ანუ ხას უსვა მნიშვნელობას პაციენტის ეგრეთ წოდებული ნიშური გარემოს მოწესრიგების, რაშიც იგულისხმება კონკრეტულ შემთხვევაში ეს იყო კალორიების მიღების შეზღუდვა, ვარჯიში, ძილის ჰიგიენის მოწესრიგება, სტრესის შემცირება და გარემო ტოქსინების შემცირება. This patient chose to change his occupation. He actually sold his establishment and he started doing something else. იმდენზე რომ ამ პაციენტმა გადაწყვიტა შეეცვალა თავისი სამუშაო გარემო, გაყიდა ეს კიბზმენდის დაწესებულება და სხვა რაღაცა დაიწყო. Because the hydrocarbons, which is in these dry cleaning fluids, are highly toxic and also stored in fat tissue. ძალიან ტოქსიურია ის ტოქსინები, რომლებიც არის ამ კიბზმენდის დაწესებულებაში და ამავე დროს ისინი არის ძალიან ცხიმში ხსნადი და დიდი კონცენტრაციით გროვდება ცხიმოვან ქსოვილში. So it's very important in bioregulatory systems medicine that we look at the status of the patients before we start taking medications away and adding medications. ძალიან მნიშვნელოვანია რომ პაციენტის ზოგად მდგომარეობას შევხედოთ სანამ დავიწყებდით გარკვეული მედიკამენტების მოხსნას და სხვა მედიკამენტების დანიშნას. Of course, this would be the ideal, the bioregulatory treatment alone. ჩვენი თვალსაზრისით იდეალური იქნებოდა, რა თქმა უნდა, მხოლოდ ბიორეგულატორული მედიკამენტებით მკურნალობა. But in many patients, when they're dysregulated or they've got an idiopathic situation, you cannot take them off all medications and should not take them all linear medications. მაგრამ როდესაც ადგილი აქვს დიდი ხნის განმავლობაში მიმდინარედეს დისრეგულაციას, შეუძლებელია რომ ერთბაშად მოხსნათ ყველა ის კონვენციური მედიკამენტი და არც უნდა გავაკეთოთ ესე, რომლებსაც პაციენტი მანამდე იღებდა. And as you could see in this patient, we could not regulate the hypertension
to an acceptable level, he stayed on his calcium channel blocker. მაგალითად ამ პაციენტში როგორც ნახეთ, ჩვენ ვერ მოვახერხეთ წნევის რეგულაცია კონვენციური მედიკამენტის გარეშე და დავტოვეთ მცირე დოზაზე კალციუმის არხების ბლოკერის. So he was in here and in here. ასე რომ აქ ეს შერეული ვარიანტია კონვენციური მკურნალობა ბიორეგულატორული მხარდაჭერით ან ბიორეგულატორული მკურნალობა კონვენციური მხარდაჭერით. Another important point is if you have to keep on the bioregulatory treatment to actually keep the patient stable, the treatment is not correct. ესევე შეიძლება აღნიშნოს, რომ თუ გჭირდება მკურნალობის მუდმივი გაგრძელება იმისთვის, რომ პაციენტი სტაბილურ მდგომარეობაში დარჩეს, ესე იგი რაღაც არასწორად არის შერჩეული. Because the aim should be to get the patient's own regulatory system to normalize the situation. Იმიტომ რომ მკურნალობის მიზანი არის ის, რომ ჩვენ უნდა ვაიძულოთ პაციენტის საკუთარი რეგულატორული სისტემა, რომ გამოასწოროს თავისი მდგომარეობა და თავად არეგულიროს და ნორმალურ დონემდე მივიყვანოს მდგომარეობა. So with this slide, I just want to show the more dysregulated, the more chronic the situation, the more you need to do a dual treatment. ამ სლაიდზე ეს მინდა გაჩვენოთ, რომ რაც უფრო მეტად დისრეგულირებულია მდგომარეობა, ანუ რაც უფრო მეტად ქრონიკულია მდგომარეობა, მით უფრო მეტი მკურნალობაა საჭირო. It's important to note that the more chronic the disease, the more cascading failures in these networks can happen. So one network influence another one, till more of them fail. რაც უფრო მეტად არის ქრონიკული და რაც უფრო მეტად არის დისრეგულირებული მდგომარეობა, მით უფრო მეტი ქსელია დარღვეული, ვინაიდან ერთი ქსელის დარღვევა კასკადური გზით იწვევს მეორე ქსელის დარღვევას და ასე შემდეგ. Important to note that cofactors to regulation is things like vitamins, minerals, and so forth. ასევე მნიშვნელოვანია გვახსოვდეს რეგულაციის კოფაქტორები, როგორიც არის ვიტამინები, მინერალები და ასე შემდეგ. And in a chronic disease, these are often depleted. ქრონიკული დაავადებების დროს ხშირად მათი რაოდენობის შემცველობის შემცირება ხდება ვიტამინებზე და მინერალებზე ასე ვუბარი. Also, linear treatments like the statins can deplete a lot of these cofactors. ასევე როგორც არაერთხელ აღვნიშნეთ, ლინეარულ მედიკამენტებს, როგორც არის სტატინები, შეუძლია თავად შეამციროს კოფაქტორების რაოდენობა. We've mentioned K2, we've mentioned CoQ10. როგორც ახსენეთ, ეს არის K2 ვიტამინის დონის შემცირება, კოენზიმ Q10-ის შემცირება სტატინების გამოხმარებით. But also selenium can get depleted through this type of treatment. ასევე სელენიუმის დონე შეიძლება დაქვეითდეს ორგანიზმში სტანდარტული მკურნალობის შედეგად. Selenium is a vital cofactor in detoxification. სელენიუმი არის სასწრაფო მნიშვნელობის კოფაქტორი დეტოქსიკაციის დროს. In the formation of glutathione. გლუკოთიონი. And if this is depleted, the patient can't detoxify either. და მისი შემცირების შემთხვევაში შეფერხებულია დეტოქსიკაცია. So in chronic disease, very important if you want to regulate, you need to make sure that the patient's cofactors are also adequate. ასე რომ ქრონიკული დაავადებების მკურნალობის დროს ძალიან მნიშვნელოვანია უზრუნველყოფილი იქნეს ის, რომ დეტოქსიკაციის დროს პარალელურად სათანადო შემცველობით იყოს ორგანიზმში ეს კოფაქტორები, რომლებიც მონაწილეობენ დეტოქსიკაციის პროცესში. We've already showed this in this patient. The more chronic the patient is getting, and especially if there's remodeling of disease, of tissues, you need to use compositor. ამ სლაიდზე მინდა გაჩვენოთ, რომ რაც უფრო მეტად ქრონიკულია დაავადება და შესაბამისად რაც უფრო მეტად არის მომხდარი უკვე ქსოვილის რემოდელირება, მით უფრო მეტად არის აუცილებლობა კომპოზიტუმების გამოყენების მკურნალობის პროცესში. They are called advanced regulators. ეს არის ეგრეთ წოდებული advanced რეგულატორები, ანუ უფრო მაღალი დონის რეგულატორები. The basic regulators have plants and minerals in. რაც შეეხება საბაზისო რეგულატორებს, ეს არის უფრო მარტივი მცენარეული და მინერალური წარმოშობის ნივთიერებები. The advanced regulators has also got tissue extracts, metabolic factors in, for instance. ხოლო advanced რეგულატორებში, ანუ მაღალი დონის რეგულატორებში ამავე დროს შედის სხვადასხვა ქსოვილური ექსტრაქტები, მეტაბოლური ნივთიერებები და სხვა.
We again, special precaution, when you detoxify these patients, it needs to be slow, the environmental toxins are stored in the tissues, and this is, I cannot emphasize this point more enough. კიდევ ერთხელ უბრალოდ მინდა ხაზგასმით აღნიშნო, რომ წონის კლების დროს და დრენაჟის დროს განსაკუთრებული მნიშვნელობისაა, რომ ეს პროცესი იყოს ნელი და თანდათანობითი, რომ არ მოხდეს ტოქსინების ერთბაშად გადმოსროლა ორგანიზმში. So let's conclude. In this conclusion, metabolic syndrome is a networks disease. დასკვნის სახით, მეტაბოლური სინდრომი ეს არის ქსელების დაავადება. All the overarching networks that we have to keep homeostasis are dysregulated. ყველა ეს ძირითადი ქსელი, რომლებიც აუცილებელია მეტაბოლიზმის შესანარჩუნებლად, არის დისრეგულირებული ამ დროს. And especially the interaction between the metabolic and the inflammatory network is important in this disease. განსაკუთრებით ამ დაავადების განვითარების პროცესში მნიშვნელოვანია მეტაბოლური და ანთებითი ქსელების ურთიერთქმედება. It's not enough to just treat the trigger or the outcome, which is the hypertension or the lipid dysregulation and so forth. არ არის საკმარისი მხოლოდ ტრიგერის მკურნალობა, ან პირიქით მხოლოდ საბოლოო გამოსავლის მკურნალობა, რომელიც შეიძლება იყოს ჰიპერტენზია, ლიპიდური დისრეგულაცია და ამ მსგავსი. Therefore, we need to treat the underlying dysregulated networks. აუცილებელია ამასთან ერთად თვითონ ქსელის დისრეგულაციის, დერეგულაციის მკურნალობა. And therefore, BRSM or bioregulatory systems medicine offer a very viable alternative in this disease, either as a standalone or as a conjunction to the conventional treatment. სწორედ ამ მასზე დაყრდნობით ბიორეგულატორული სისტემური მედიცინა გვთავაზობს ძალიან სიცოცხლისუნარიან ალტერნატივას და ადაპტებას, ანუ შეიძლება ცალკე იქნას გამოყენებული ალტერნატიული სახით, შეიძლება შეახსოს სტანდარტული მკურნალობა მეტაბოლური სინდრომისა. I hope that we could actually in this presentation show you how to diagnose, recognize these patients and give you an idea of the approach to the treatment. იმედი მაქვს, რომ ამ პრეზენტაციამ მოგცემთ თქვენ წარმოდგენა თუ როგორ უნდა მოხდეს ამ პაციენტების დიაგნოსტიკა, მიდგომა, მათთამი და მკურნალობის შერჩევა. So thank you very much. მადლობა.